მშვიდობის ეს საჯარო პოლიტიკა, რომელსაც ყოველ ორ შაბათს და ოთხ შაბათს მე ჟურნალისტი ეკა მიშველაძე წარმოგიდგენ. გადაცემას ვიწყებთ საზარელი დანაშაულით, რომელიც იაღლუჯას სამხედრო ბაზაზე მოხდა. აღმოჩნდა, რომ ობიექტის დაცვის დეპარტამენტის მაღალჩინოსნები ჯარისკაცებს სისტემატიურად აწამებდნენ. ორი პირი დაკავებულია იმისთვის, რომ მათ ჯავშან ჟილეტებითა და ჩაფხუტებით აღჭურვილ სამხედროებს მუხლებზე დაჩოქილ მდგომარეობაში კბილისა და ფეხსაცმლის ჯაგრისებით ყაზარმისა და საპირფარეშო ოთახის იატაკის გახეხვას აიძულებდნენ. დავით დევდარიანსა და გიორგი ბიჩინაშვილის გამოძიება სამხედროების წამებას ედავება. გომელაურის უწყების მაღალჩინოსნების საკუთარ საცხოვრებელ სახლში რამდენიმე საათის წინ დააკავეს, მათ 6 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. აი ასეთ ვითარებაშია ქვეყანა, რომელიც ვერცერთ პრობლემას, მათ შორის ვერც პოლიტიკურ კრიზისს გაუმკლავდა ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში. ოპოზიციის ნაწილის მიერ შარლ მიშელის დოკუმენტზე ხელი მოწერილია, ისინი პარლამენტშიც მივიდნენ, ნაწილმა პრეზიდენტის სასახლეშიც ივახშმა, თუმცა პოლიტპატიმრები კვლავ ციხეში არიან. პოლიტიკური დაძაბულობა არ განმუხტულა და მეტიც იმდენად აირია მონასტერი, რომ პარტიები დაშლის ზღვარზე, ოპოზიციური ერთობა კი დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. თანამებრძოლებზე ნაწყენია ნაციონალური მოძრაობის დაპატიმრებული თავმჯდომარე ნიკა მელია, რომელთანაც გუშინ ციხეში ვიზიტები არ წყდებოდა, თუმცა მელია გადაწყვეტილებას არ ცვლის, არც გირაოსთან ხდება და არც ამნისტიას, რომელსაც ის უსამართლობად მიიჩნევს. მელიას გზავნილი გუშინ ციხიდან მისმა ადვოკატმაც გამოიტანა, რომელიც რეაქციის ეთერში დავით ჭიჭინაძემ გაასაჯაროვა. ვიყავი ნიკა მელიასთან და ახლა დავბრუნდი რუსთავის ციხიდან. მითხრა, რომ ასე დამცირებულად, რაც ციხეშია, არასოდეს უგრძნია თავი. უკიდურესად შეურაცხყოფილია, დაღალატებულად, მოტყუებულად, გადაგდებულად გრძნობს თავს, გაყიდულად თვლის თავს, რადგან ხელი ისე მოეწერა, რომ არავინ გააგებინა მას. მიიჩნევს, რომ ხელმომწერების მხრიდან პრინციპული პოზიციის დაკავების შემთხვევაში გირაოს გარეშე მისი გამოსვლა შესაძლებელი იქნებოდა. ამბობს გამოსვლა, რომ ზომებოდა, მათი შეთანხმების გარეშეც გამოვიდოდა ამ პირობებით. თulis რომ კატეგორიულად მიუღებელი და დამამცირებელია მისთვის გირაოს გადახდა, ვინც არ უნდა იყოს გადამხდელი. ის ევროკავშირმა კი არა, ჯო ბაიდენმა რომ გადაიხადოს. მისთვის გადახდის ფაქტია მიუღებელი, ამბობს, რომ არავინ გაითვალისწინა სასამართლოს ხლომაზე მისი მოწოდება, რომ მისი თავისუფლებისთვის არავის ევაჭრა. მიიჩნევს, რომ ხელმომწერებმა თავისი გაინახდეს და ახლა უნდათ, რომ მისი რეპუტაციაც დააზიანონ. ცხელი კარტოფილის ხელში შეჩეჩებად განიხილავს გუშინდელ შედეგს. მიიჩნევს, რომ რაც ამ ბრძოლას ერქვა, გირაოს არ გადავიხდი, ეს იქნა სწორედ დავიწყებული ხელმომწერების მხრიდან. მითხრა, რომ გამხმარი ჯოხივით გადამტეხეს, ვითომ არც ვარსებობდე და ჩემთან შეთანხმების გარეშე ჩემით ივაჭრესო. მითხრა, რომ გუშინდელი და დღევანდელი დღე მისთვის ყველაზე მძიმე დღეებია, რაც კი ციხეშია. ახლა მთავარი კითხვაა, როდის და როგორ დატოვებს ციხებს ნიკა მელია. თავისუფლება ნიკა მელიას, ნიკას თავისუფლებით ნურავი ივაჭრებს. დღეს ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის ნიკა მელიას მხარდამჭერები რუსთავის ციხესთან ჩავიდნენ, მათ ციხის გისოსებიდან ნიკა მელიას მიესალმა. ჩემი მხარდაჭერა ნიკა მელიას, მე აქედან ვუცხადებ მას მხარდაჭერას და ვუსურვებ, რომ მალე დატოვოს ციხის კედლები. პრეზიდენტთან ბახშმობის შემდეგ ცნობილი გახდა, რომ სამშაბათს სალომე ზურაბიშვილი შეიწყალებს გიორგი რურუას და უახლოეს დღეებში პარლამენტში, კერძოდ კი ასევე სამშაბათს ამნისტიის კანონი დარეგისტრირდება. ამის შესახებ ცოტა ხნის წინ არჩილ თალაკვაძემაც განაცხადა და მან თქვა, რომ 26-30 აპრილის კვირაში მოხდება სწორედ აი ამ კანონ პროექტის ინიციირება, რაც უზრუნველყოფს ნიკა მელიას გათავისუფლებას და რასაც სავარაუდო მინიმუმ 1 თვე დასჭირდება. ასე იყო ყოველ შემთხვევაში ამ დრომდე ნათქვამი, თუმცა როგორც უკვე გითხარით, 26-30 აპრილის კვირაში მოხდება ეს. თუმცა დღესვე ქართული ოცნება ირონიულ კომენტარებს აკეთებს. ნიკა მელიას გათავისუფლება შეწყალების აქტს უტოდებს, უფრო შორს მიდის ირაკლი ქადაგიშვილი და ამბობს, რომ ალბათ კიდევ ერთი სპეცოპერაცია დასჭირდება მის ციხიდან გამოყვანას. თუ ნიკა მელია გირაოზე უარს ამბობს და სავარაუდოდ ამნისტიაზე უარს იტყვის და ასე გადაწყვეტს, მაშინ შეგვიძლია ერთი რამ ვთქვათ, მხოლოდ რომ მან გულწრფელად გადაწყვიტა, რომ ციხეში ჯდომით
გულით მოინანიოს ის საქციელი, რაც 20 ივნისს ჩაიდინა. მეტი ახსნა ასეთ პათოს და განცხადებებს არ აქვს, აცხადებს გურამ მაჭარაშვილი, ასევე ქართული ოცნების დეპუტატი ირაკლი კობახიძე. ამნისტიის კანონი ნიშნავს, რომ ქართული ოცნება პატიობს ნიკა მელიას ჩადენილ ძალიან მძიმე დანაშაულს. ეს არის ერთგვარი შეწყალების აქტი, როდესაც არ იღებს გირაოს, მაშინ როგორ მიიღებს ქართული ოცნების მიერ გაცემულ ამ მოწყალებას. ამნისტიის იდეა არ მოსწონთ 20 ივნისს დაზარალებულ აქტივისტებსა და მოქალაქეებს. ანტისაოკუპაციო აქციის მონაწილეების საგანგებო მიმართვა ევროკავშირს უგზავნიან ისინი მიმართვას, ეგრეთ წოდებული გავრილოვის ღამის დაზარალებულები მედიატორს თხოვენ, რომ ძალადობაში მონაწილე პოლიციელების მიმართ ამნისტიის კანონი არ უნდა გავრცელდეს. სავარაუდოდ მიშელის დოკუმენტის ეს პუნქტი ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის ახალი დაპირისპირების მიზეზი შეიძლება გახდეს. დოკუმენტს ხელს ასევე აწერს მაკო გომურიც, რომელმაც მანამდე სოციალურ ქსელში დაწერა. ამნისტია არის დასასრული და დასამარება 20 ივნისის, რომ არასოდეს დაისჯება ის, ვის გამოც დღეში 7 მილიარდჯერ პროტესტს ვრეცხავ და ერთი სული მაქვს სახში მივიდე, რომ გამოვიძრო თვალიდან ეს დამპალი და წეული რაღაც. მე დაუსჯელობით დაღლილი დაზარალებული ვარ, ვისი ამოთხრილი თვალის ხარჯზეც არ მინდა პარლამენტის სკამზე ვინმე საჯდომები გაითქვას. განცხადებას ავრცელებს საია და პოლიტიკოსებს მოუწოდებს არ დაუშვან კანონპროექტის ინიცირება, რომელიც მიზნად ისახავს სამართალდამცავების მიერ ჩადენილ დანაშაულზე. საერთაშორისო პარტნიორები კი ასევე მოუწოდებენ ოპოზიციონერებს, რომ დოკუმენტს ხელი მოაწერონ. ამის შესახებ ბრიფინგზე სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერმა ნედ პრაისმა ისაუბრა, ესაა საქართველოს განვითარების მნიშვნელოვანი პროგრესის შეთანხმება და მისი იმპლემენტაცია თანაბრად მნიშვნელოვანი იქნება. ჩვენ მოუწოდებთ პარლამენტის ინდივიდუალურ წევრებსა და დარჩენილ პარტიებს ხელი მოაწერონ შეთანხმებას და დაიწყონ ერთობლივი მუშაობა მნიშვნელოვან საკითხებზე, აღნიშნავს პრაისი. წინ მნიშვნელოვანი სამუშაოა შეთანხმების სრულად და პირნათად შესრულება, აცხადებს ნატოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი ჯერალდ კონოლი. ეს ნიშნავს უფრო მეტ ანგარიშვალდებულებას განსაკუთრებით მართველი პარტიისთვის, ასევე ნაკლებ სიძულვილს პოლიტიკაში, გამჭვირვალე არჩევნებს, მედიის თავისუფლებასა და პოლიტიკურ ოპოზიციას, რომელიც არ არის მტერი, არამედ დემოკრატიის მნიშვნელოვანი ელემენტია, წერს რასა იუკნივეჩიანე ტვიტერზე. საკუთარ გუნდს შეთანხმებაზე ხელმოწერა ურჩია საქართველოს მესამე პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმაც, რომელმაც თვითმმართველობის არჩევნები უკვე რეფერენდუმად შეაფასა. ნიკა მელიამ უნდა დატოვოს საპატიმრო ყოველგვარი დამამცირებელი პირობების, ყოველგვარი გაუგებარი გირაოს გარეშე, მაგრამ მას შემდეგ რაც ის დატოვებს ამ პირობებით საპატიმროს, მე მინდა მოუწოდო ნაციონალურ მოძრაობას ხელი მოვაწერო ამ შეთანხმებას, იმიტომ რომ ამ შეთანხმებაში არის თავარი მეორე პუნქტი ასევე. შემოდგომაზე ადგილობრივი მმართველობის არჩევნებთან ერთად პრაქტიკულად დაინიშნა რეფერენდუმი ქართული ოცნების, ესე იგი ივანიშვილის ხელისუფლებიდან ჩამოშორების თაობას. ეს არის უკვე დაშვება რიგგარეში არჩევნის და ეს არის რეფერენდუმი ივანიშვილის მმართველობაზე. ამიტომ შემოდგომაზე იქნება ეს რეფერენდუმი და ჩვენ ის უნდა მოვიგოთ. რა რეალობა მივიღეთ შეთანხმებაზე ხელმოწერის შემდეგ, ვინ როგორ კითხულობს დოკუმენტს და როგორ ინტერპრეტაციას აძლევს, შესრულდება თუ არა ყველაფერი, რაც მიშელის დოკუმენტში წერია, რისთვის არის მზად ქართული ოცნება რეალურად, რომელსაც საკუთარი მოქალაქეების და საერთაშორისო პარტნიორების გადაგდების გამოცდილება უკვე აქვს. ხომ არ იჩქარეს ხელმომწერებმა? ეს არის კითხვები, რომელიც საზოგადოებაში გაჩნდა და რომელსაც დღეს საჯარო პოლიტიკის სტუმრებს დაუსვამ და ჩემი პირველი სტუმარი იქნება ბრიუსელიდან ჩაგორთვება მამუკა ხაზარაძე, ლელო საქართველოსთვის თავმჯდომარე. ბატონ მამუკა, მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ერთვებით პირდაპირ ეთერში. ვიცი დღეს დატვირთული დღე გქონდათ. მოგესალმებით ეკა. ვიცი რომ დღეს დატვირთული დღე გქონდათ, რამდენიმე შეხვედრა ევროპარლამენტარებთან და მაინტერესებს პირველ რიგში რომ გითხრათ, რა იყო აი ამ შეხვედრებზე მთავარი თემა, კონკრეტულად რაზე ესაუბრეთ, იმიტომ რომ ბადრი ჯაფარიძე იყო უკანასკნელი ადამიანი გუშინ, ვინც ნახა ნიკა მელია, ვინც ესაუბრა მას, არ ვიცი შესაძლოა დარწმუნება უნდოდა მისი, რომ ამნისტია არის რაღაც მისაღები ფორმა, თუმცა ამ დრომდე ამნისტიასთან დაკავშირებით არის კითხვის ნიშნები. აი, რა იყო თქვენი სასაუბრო თემა ევროპარლამენტარებთან? განიხილეთ თუ არა თუნდაც ეს საკითხი. მოგესალმებით ეკა, მადლობა ჩართვისთვის, მივესალმები თქვენს მაყურებელს. დღეს რამოდენიმე შეხვედრა გქონდა უკვე ჩატარებული, მოვასწარეთ უკვე ჩატარება რამოდენიმე შეხვედრის და მინდა გითხრათ, რომ ყველა ამ შეთანხმებას მიესალმება, ყველა ევროპარლამენტარი და ყველა ხაზგასმით აღნიშნავს, რომ
ეს იყო ძალიან დროული, ზოგი ფიქრობს კიდევაც ცოტა დაგვიანებული და ხას უსვამს იმ მნიშვნელობას, რომ ქვეყანა ჩადგეს ნორმალური განვითარების პირობებში, ანუ პოლიტიკა შევიდეს პარლამენტში. Რა თქმა უნდა, ყველა თვითცნობიერებს, რომ ეს პროცესი არ იქნება მარტივი, იმიტომ რომ ამ შეთანხმებას სჭირდება შესრულება და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ჩვენ მათ მოვისმინეთ, არის ის, რომ ისინი ჩართულები იქნებიან ამ პროცესის აღსრულების მონიტორინგში, რამე თუ აქ არ ეხება მარტო ხელშეკრულების შესრულებას, არამედ საუბარია იმ გზაზე, რომელიც ქვეყანამ უნდა განლოს ევროინტეგრაციის მიმართულებით. ბატონ მამუკა, თუ იყოს საუბარი იმაზე, თუ რა ფორმით შეიძლება მოხდეს ნიკა მელიას გათავისუფლება, იმიტომ რომ თქვენც აცხადებდით, რომ იმისთვის რომ კრიზისი საბოლოოდ დასრულდეს, სწორედ ეს არის ახლა მთავარი თემა. როგორ უყურებენ ისინი მელიას გათავისუფლების საკითხს, საინტერესოა და აქვს თუ არა მას რაიმე შანსი, ამას თუ შეეხეთ თქვენ, ან ისინი თუნდაც, რომ ამნისტიის გარეშე მოხდეს ნიკა მელიას გათავისუფლება? ბუნებრივია ეს თემა ახლა რო უსმენ კომენტარებს მიდის ჯელობა კიდე რა თეორიული შანსი არსებობდა მხოლოდ ორი შანსი და მესამეზეც მოგახსენეთ მესამეც არსებობს მაგრამ ხელშეკრულებაში რომელიც იქნა დადებული არსებობდა ევროკავშირის სპეციალური ფონდის ჩართვა მელიას განთავისუფლებასთან დაკავშირებით და მე აქვე მინდა გითხრათ რომ თვითონ ის ფაქტი რომ ევროკავშირის სპეციალური ფონდი მზად არის რომ მელიას გამოსასყიდი ეს ეგრეთ წოდებული გირაო გადაიხადოს ეს უკვე საკმაოდ სერიოზული სილაა და სერიოზული ილუსტრაცია იმ მდგომარეობისა რაშიაც ამ მდგომარეობაში ქართულმა ოცნებამ ჩააყენა მართსაჯულება იმიტომ რომ მსგავსი პრეცედენტი მე არ მახსენდება და ეს პრაქტიკულად აღიარება რომ მელია უკანონოდ არის დაპატიმრებული ამ კონკრეტულ სიტუაციაში და პრაქტიკულად ევროკავშირი მზად არის რომ გადაიხადოს ის 40,000 ლარი. კი, თუმცა ეს თემა რა თქმა უნდა უკვე აღარ განიხილება, იმიტომ რომ ნიკა მელია ამისი კატეგორიული წინააღმდეგია. აი ამნისტიას რაც შეეხება და საინტერესოა თქვენი პარტია მიიღებს თუ არა, თქვენ მიიღებთ თუ არა ამნისტიის პროექტის ინიცირებაში მონაწილეობას. მეორე ჩვენი ამოცანა რომ მელია გამოვიდეს გარეთ და ესეთი ტიპის მართსაჯულება ქვეყანაში შეწყდეს პოლიტიზირებული მართსაჯულება მეორე შანსი არის ამნისტიის კანონის მიღება სხვა უბრალოდ თეორიული შანსი არ არსებობს არსებობს ერთი კონკრეტული ნაბიჯი რომელიც პირდაპირ არის მხოლოდ პროკურატურის და ქართული ოცნების ხელში რადგან ისინი უბრალოდ შეგნებულად არ მოდიან მათ აწყობთ რომ ეს გამწვავება გაგრძელდეს მელიას გამოშვება შესაძლებელია სასამართლოს ხტომამდე ყოველგვარი აი ესე ვთქვათ გირაოს გარეშე მათ შეუძლიათ სხვანაირი ტიპით შეცვალონ აღკვეთი ღონისძიება რაც არ აკეთებენ ეს არის მათი პოლიტიკური გადაწყვეტილება რა ძალიან ძაბავს სიტუაციას ამ ქვეყანაში მე მსგავსი წინადადებით მივმართე პრეზიდენტ მიშელს ჩვენი შეხვედრის დროს გუშინ თბილისში პარლამენტის შენობაში და უთხარი რომ ესეთი კრიზისის გადაწყვეტის დროს მარტო პოლიტიკური პარტიები არ უნდა იყვნენ ჩართული წილი პასუხისმგებლობისა რომ ქვეყანაში კრიზისი დამთავრდეს ეკუთვნის პროკურატურას რომელიც მთავარი აქტორია ამ მდგომარეობაში და მე მგონი მელია ერთი თვის განმავლობაში გარეთ რომ იყოს არანაირ ზიანს და არანაირ ზიანს არ მოუტანს პროცესს და ვერც ქვეყანას დატოვებს და ვერც ესე ვთქვათ მოწმეებზე ექნება რაღაცა ზემოქმედების საშუალება რითაც ეს აპელირებს პროკურატურა ამიტომ ეს არის ჩემი აზრით უპასუხისმგებლო დამოკიდებულება და ჩემი ღრმარწმენით იმის დემონსტრირება რომ ვითომ ქართული ოცნება ერთი მხრივ აჩვენებს რომ აი გაყოფილია პოლიტიკა და მართსაჯულება რაც ესე არ არის ჩვენ ძალიან კარგად ვიცით რომ მართსაჯულება დღეს პოლიტიკად არის კი და საკმაოდ ცინიკური განცხადებებიც გაკეთდა მათი მხრიდან დღეს ნიკა მელიასთან დაკავშირებით შესავალში წავიკითხე ეს ყველაფერი რას ემსახურება ესეც მითხარით აუცილებლად ეს ემსახურება ხოლმე დაძაბულობას ეს ემსახურება რომ ქართული ოცნების ამ ლიდერებმა აჩვენონ ბიძინა ივანიშვილს რომ აი რა პრინციპულები არიან და ისინი ართმობენ ესე ვთქვათ ამ პრინციპებს რომელიც აზიანებს ქვეყანას სხვა შედეგი ამას არაფერი არ აქვს გარდა დაძაბულობისა და აი ამიტომ ჩვენ აუცილებლად მივიღებთ და ვიღებთ უკვე მონაწილეობას თქვენ იცით რომ ჩვენი ოფისი დღეს
დაკავებული იყო, ლელო დაკავებული იყო არასამთავრობოებთან შეხვედრაზე, იმ ადამიანებთან და შეხვედრა. ასევე ოპოზიციის წარმომადგენლები, ხელმომწერებიც იმყოფებოდნენ ლელოში, საინტერესოა რაზე იყო იქ საუბარი. ბატონ მამუკა და ჩემი კითხვა იყო, თქვენ მიიღებთ თუ არა, ლელო მიიღებს თუ არა ამნისტიის კანონის ინიცირებაში მონაწილეობას? ჯერ ვიტყვი როგორ უყურებთ ჩვენ ამ ამინისტიის კანონს, ჩვენ ვერანაირად ვერ შევადგენთ ისეთ კანონს, რომელიც წინააღმდეგობაში მოვა საერთაშორისო სტანდარტთან და ქვეყნის კონსტიტუციასთან. ანუ შეიძლება იქნას ამინისტირებული ისეთი დანაშაული, რომელიც არის ძიმე დანაშაული და ეწინააღმდეგება ამინისტირებას ჩვენი კანონმდებლო კონსტიტუციით და საერთაშორისო სტანდარტებით. ეს ერთი. მეორე, ამ ამინისტიის კანონში აუცილებლად იქ სამ პოლიციელზეა საუბარი, აუცილებლად უნდა იქნას გათვალისწინებული და ამის შესახებ უკვე პარტიამ განცხადება გააკეთა ის და იმ დაზარალებულების თანხმობა, რომელთაც შეეხო 20 ივნისის ესე თქვათ შედეგი, ანუ ვინც დაზარალდა. მათი თანხმობის გარეშე ამინისტია ცალკე ვერ იქნება განხილული, იმიტომ რომ ეს მორალურად და კანონითაც იქნება არასწორი. კი, თუმცა მათი თანხმობა ამ დროისათვის არ გაქვთ პირიქით მათ ევროკავშირის წარმომადგენლობაში დღეს წერილიც დაწერეს და ისინი არ ეთანხმებიან ამ ამინისტიას. მე მაკო გოგურის სიტყვებით წავიკითხე. იცით რა მაინტერესებს, თუ შეიძლება დავსვავ აი ამ შეკითხვას, ბატონ მანუკა. თუ მათი თანხმობის გარეშე არ მოხდა ამ შემთხვევაში რა შანსია მელიას გამოშვების? დიახ, მითხარით. კი, ესეც მითხარით. ესე იგი და მე მელიას გამოშვების შანსს გეტყვით. ესე იგი, სხვა შანსი დღეს არ არსებობს, გარდა იმისა, რომ ამინისტია იქნას მიღებული, არ არსებობს უბრალოდ სხვა იურიდიული ესე თქვათ სულა, ყველა იმ სირთულის გათვალისწინებით, რაც ჩვენ ახლა განვიხილეთ და რაც თქვენ თქვით. ამიტომ ჩვენი პოზიციაც გახსოვთ, რომ ჩვენ არ ვაპირებდით შესვლას პარლამენტში, სანამ მელია იქნებოდა დაჭერილი, მაგრამ დავინახეთ, რომ ევროკავშირის დაფინანსებაზეც მელია მოარი თქვა. შესაბამისად, ერთადერთი რაც დარჩა დღეს იურიდიულად, ეს არის ამინისტიის კანონის ინიცირება. იმის გათვალისწინებით, რომ დაზარალებულები ამას უნდა დაეთანხმონ. თუ არ დაეთანხმებიან, მაშინ არსებობს კიდე ერთ-ერთი მექანიზმი, რომელზეც ახლა ჩვენ მუშაობთ. აქ ევროპარლამენტარებთან ჯერ არ მინდა წინ გაუსწრო ამ პროცესს, ჯერ იურიდიულ საკითხებს ვარკვევთ და როგორც კი გავარკვევთ და დავინახავთ, რომ ეს არის რეალური, ამის შესახებაც უახლოეს საათებში შეიძლება ხვალდილით განცხადება გავაკეთოთ ევროპარლამენტარებთან ერთად. კიდევ ვიმეორებ, ეს არის დამოკიდებული იმ კანონმდებლობაზე, რომელიც ჩვენ გვაქვს და ეხლა ამის დამუშავება მიმდინარეობს. საინტერესოა რა ინიციატივა იქნება ეს ბატონო მამუკა, თუმცა აპირებთ თუ არა იმისგან განსხვავებით, რომ აი იყოს საყვედურები, გეცოდინებათ თქვენც ამის შესახებ, რომ რატომ წინასწარ არ გაიარეს ნიკა მელიასთან კონსულტაცია, როდესაც აპირებდნენ ხელმოწერას, იგივე როდესაც აპირებდნენ დათანხმებას აი ამ პირობებზე, რომელიც არის შეთანხმების 5-პუნქტიან დოკუმენტში მოცემული. აპირებთ თუ არა ამ შემთხვევაში მაინც აი წინასწარ ნიკასთან გაიაროთ რაღაც კონსულტაცია იმ ვერსიასთან დაკავშირებით, რომელზეც ეხლა მუშაობთ, როგორც თქვენ თქვით. ეხლა მე მინდა ძალიან კაფიოდ თქვა, თვითონ ეს ჩვენი ძალისხმევა, ჩვენი პირადი ბადრის და ჩვენი პარტიის და სხვა ოპოზიციური პარტიების იმით არის განპირობებული, რომ ამ ქვეყანაში პოლიტიზირებული მართლმსაჯულება დამთავრდეს, მაგრამ მოდით უნდა გავიწევო მე პატივსცემ ნიკას და მის პიროვნულ ესე თქვა პოზიციას, გასაგებია ეს მისი პოზიცია და პატივსცემ, მაგრამ უნდა გავიწევო რომ ჩვენ მარტო ნიკა მელიას თემას არ განვიხილავთ ამ ხელშეკრულებაში, ჩვენ ვლაპარაკობთ ძალიან ბევრ სახელმწიფოებრივ საკითხზე და შესაბამისად სახელმწიფოებრივი საკითხების ისეთი როგორიც არის სასამართლო რეფორმა, ისეთი როგორიც არის საარჩევნო რეფორმა, ისეთი როგორიც არის იმ ხელშეკრულებაში ჩამოთვლილი სხვადასხვა საკითხები ვერ დავიდოდა მარტო ნიკა მელიას თემაზე, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვნახოთ ოქროს შუალედი, სადაც სახელმწიფოებრივ საკითხებს, ქვეყანაში სიმშვიდეს, სტაბილურობას არ დაუპირისპირებთ მარტო ერთ საკითხს, რაც თავდა მნიშვნელოვანი საკითხი იყოს. ამიტომ ჩვენი ძალისხმევა სწორედ იმით არის ახლა განპირობებული, რომ ეს საკითხი მოვაგვაროთ, მაგრამ ვერანაირად ურვარს ვერ ვიტყვით იმაზე, რაზედაც ჩვენ ხელი მოვაწერეთ. იმიტომ რომ ახლა მსჯელობა ძალიან ბევრი მესმის, რომ ხელი არ უნდა მოგეწერათ, ძალიან ბევრი ადამიანი აკრიტიკებს ამას. მე ამ ადამიანებს მინდა ვკითხო, სხვა რა გამოსავალია ქვეყანასო წინიაროს? სხვა რა ნაბიჯებს თავაზობს ვინმე გარდა კანონიერი? გაქვთ იმედი, ბატონო მამუკა, დღევანდელი გადმოსახედიდან გაქვთ იმის იმედი, რომ აი ეს პუნქტები ყველაფერი შესრულდება?
მე დავამთავრებ წინადებას. ჯერ მოდით ვილაპარაკოთ თეორიულად რა სხვა შანსი აქვს ქვეყანას ცივილიზაციაზე, ევროკავშირზე და ნატოზე რო აქვს პრეტენზია. როგორ უნდა წავიდეს ქვეყანა წინ, ხო? ამ ბოიკოტმა გამოიღო სერიოზული შედეგი. შედეგი გამოიღო ის, რომ დღეს ყველაზე მაღალი თანამდებობის პირის, ყველაზე მაღალი პოლიტიკური პირების ჩართულობით შეგაქვს ხელშეკრულება დადებული გაწერილი ვადაში. და ეს ხელშეკრულება არ ეხება კიდევ მეორე მარტო ნიკა მელიას თემას. ეს ხელშეკრულება ეხება ჩვენი ქვეყნის გადატვირთვის დაწყებას და იმ რეფორმების გატარებას, რომელიც ესე მნიშვნელოვანია ჩვენი წინსვლისთვის. ამიტომ ეს არის ერთი საკითხი. სანამ მაქვს თუ არა იმედი როგორ შესრულდება, მაგაზე გიპასუხებთ. ამიტომ თუ ვინმეს სერიოზულად მიაჩნია, რომ სხვა რამე გზა არსებობდა, ან არსებობს, რომ ხელს არ მოვაწერთ არაფერზე, გავჯიქტებით, ქუჩაში ვიქნებით და ესე გაგრძელდება ქვეყნის განვითარება, ეს არ არის. რატო იდგა ლელო გარეთ? ლელო გარეთ იმიტომ იდგა, რომ ის რაც ყოველგვარი ბოიკოტის გარეშე უნდა გაეკეთებინა ხელისუფლება, სასამართლო რეფორმა, ამ ხელისუფლებას და წინა ხელისუფლებას, საარჩევნო რეფორმა, კიდევ მეორე ამ ხელისუფლებას და წინა ხელისუფლებას და არ გაკეთდა, სწორედ ამას მივახციეთ ჩვენ არა ორმხრივი ხელშეკრულებით, არამედ მესამე საკმაოდ სერიოზული ესე ვთქვათ, მომლაპარაკებლის და მედიატორის ჩართულობით ყველაზე მაღალი რანგის. ამაში იგულისხმება შეერთებული შტატები და ევროკავშირი. ამიტომ ეხლა მოდით ვთქვათ, ეს მიზანი მიღწეულია. მიღწეულია და ამაზე რაც არ უნდა მითხრას და რანაირი ოპონირებაც არ უნდა გამიწვიოს ვიღაცა, მე ვარ ღრმად დარწმუნებული, რომ ეს არის მიღწეული მიზანი და ეს არის სერიოზული შედეგი იმ ბოიკოტისა, რომელიც დავდეთ. ეხლა კიდე არის კრიტიკოსები, რომ ამაზე მეტი შეიძლება მიღწევა, რა თქმა უნდა, ამაზე მეტი რომ ხვალმოგეღოთ, ბატონო, რა თქმა უნდა, შანსი იმისაც არის, რომ ხვალ მიგვიღონ ნატოში და ზეგ მიგვიღონ ევროკავშირში რა. ამას ველოდებით 30 წელი, მაგრამ რატო არ ხდება ეს ყველაფერი? ვინმე კითხავს, რატო არ სვამს? იმიტომ რომ ჩვენ ერთ ღამეში გვინდა ყველაფერი გადაწყდეს და აი ეს ჩაკეტილი წრედე, საბჭოური მენტალობა და ეს ფალსიფიკაცია და ტყუილი გვინდა რომ ერთ დღეში დამთავრდეს და რო არ მთავრდება, ხო უნდა მივხვდეთ და ამას ხო მუშაობა ჭირდება და ამას ხო ჭირდება სერიოზული სულა. ამიტომ მოდით რა, ეხლა მე მაქსიმალისტი ვარ და ყოველთვის მინდა რომ მაქსიმალურად იქნას მიღწეული, მაგრამ როცა გვეუბნება შენი თავარი სტრატეგიული პარტნიორი, შეერთებული შტატები და ევროკავშირი, ამაზე მეტის მიღწევა ამ ეტაპზე შეუძლებელია. გასაგები ობიექტური სუბიექტური მიზეზების გამო შეუძლებელია და მოდი ჯერ ეს განვახორციელოთ და სტაბილიზაცია შემოვიდეს ქვეყანაში და პარლამენტში ეს კანონები მივიღოთ და ჩავატაროთ და გეუბნება რომ ამის იგეთ უკვე წითელი ხაზები და მე ჩემი იმედიც ნუღარ გექნება 6 თვის მერე რო გეუბნება ამას მე რამდენი ესე თქვა იტერაციის მერე ხო? მაშინ უნდა მივხვდეს ზომას და განცდას იმისა, რომ შენ ხარ უკვე იმ წერტილში, რომ ეხლა ამას ხელი უნდა მოაწერო. ანუ თქვენ მივხვდით ამ ზომას და განცდას, თუმცა ნაციონალური მოძრაობა, ევროპული საქართველო და სხვები, როგორც აღმოჩნდა, ამას ვერ მივხვდნენ. ძალიან ბევრი კითხვა მაქვს ბატონო მამუკა თქვენთან და მე იმედი მაქვს, რომ ჩამოხვალთ მე ცელ ინტერვიუს ალტერნატივა რა არის? კი ბატონო, ალტერნატივა რა არის? რომ მკითხავს, რომ მიშელს უთხრა, რომ ჩამოსულია კაცი, პრეზიდენტი მიშელი და ეუბნება, რომ იცი რა, კი ბოლოს წიანდება შენ, მაგრამ არ გეთანხმები, წადი სახში რა. მერე რა ხდება, იქნებ ვიღაცა მითხრას. აი, ამაზე მინდა ბევრი ვისაუბროთ, ძალიან მაინტერესებს თქვენი მოსაზრებები, ბევრი დეტალი აქვს, რა კითხვებიც მინდა დაგისვათ, მაგრამ ეხა ვერ ვახერხებთ ასე ვცლად საუბარს და როდის ჩამოდიხართ, არ ვიცი, მაგრამ თუ პარასკევს იქნებით თბილისში, პოლიტიკურ პარასკევში, გელოდებით, სიამოვნებით, იმიტომ რომ თქვენთან ამ საკითხებზე საუბარი ძალიან საინტერესოა და საინტერესოა ის ახალი ინიციატივა, რომელიც ეხლა არ თქვით, მაგრამ აპირებთ რომ დაანონსოთ ნიკა მელიას გათავისუფლებასთან დაკავშირებით, რა იქნება ეს ინიციატივა, რომელსაც დილით გააჟღერებთ სავარაუდოდ. ეგა კიდევ ერთხელ ვიმეორო, ყველა ის საკითხი, რომელიც მაგიდაზე იყო, ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ. და არა მარტო ნიკა მელიას საკითხი, არამედ ყველა ის საკითხი. ამიტომ თუ ესე შევხედავთ ყველაფერს, კი ხელშეკრულებას კი მოვაწერეთ ხელი, მაგრამ ოცნების ხელში მაინც ეს არ შესრულდება, თუ ესე მიუდგებით საერთო ცხოვრება, საერთოდ არაფერი არ შესრულდება. მაგრამ თუ შენ გაქვს უნარი, რომ საერთაშორისო ზეწოლა და ჩართულობა იყოს და ჩვენ კიდევ ერთხელ დავინახეთ, რომ ეს ჩართულობა არსებობს, კიდევ ერთხელ დავინახეთ, რომ ქართულ ოცნებას საერთაშორისო ასპარეზზე არანაირი კრედიტი აღარ აქვს დარჩენილი, იმიტომ რომ იმდენი ტყუილი იძახა შიგნით და გარეთ, რომ ამას ნათლად ხედავთ და ნათლად ვისმენთ ამას, ამიტომ ეხლა არის ყოველდღიური მუშაობა, ყოველდღიური ბრძოლა საჭირო იმისათვის, რომ ეს ყველაფერი მივიყვანოთ. მაგრამ თუ ეს არ მოხდა და ჩვენ დავინახეთ
ჩვენ დავინახეთ რომ ქართული ოცნება ისევ იმ მეთოდს მიმართავს, ხო? ეს აღარ იქნება უკვე ბოიკოტი დამერწმუნეთ რა. ეს იქნება ქართული ოცნების საერთოდ გაძევება პოლიტიკიდან, იმიტომ რომ ყველაფერს აქვს ზღვარი და აქ უკვე იმაზე არ არის ლაპარაკი ერთმა მხარემ მეორე მოატყვა, აქ არის უკვე იმხელა ღალატზე ქვეყნის მიმართ და ჩვენი სახელმწიფოებრიობის მიმართ, რომ მე ვფიქრობ რომ ქართული ხალხი და გამომრჩეველი ძალიან მალე დაუსვამს ამას წერტილს, მაგრამ მე მაინც იმედითა ვარ, რომ ეს კანონპროექტები იქნება გატანილი და ქვეყანაში დაიწყება რთულად, მაგრამ ისვლები, რომელიც ჩვენ ქვეყანას ძალიან ჭირდება. მინდა გავიზიარო თქვენი ოპტიმიზმი და დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ ბატონ მამუკა, წარმატებული ყოფილიყოს თქვენი ვიზიტი ბრიუსელში. ვემშვიდობები მამუკა ხაზარაძეს, ბრიუსელიდან გვერდებოდა ის პირდაპირ ეთერში. ირაკლი ოქრუაშვილი შემოგვიერთდა. ირაკლი, მოგესალმებით, პარტია გამარჯვებული საქართველოს ლიდერი. დიდი ხანია ჩვენ ერთმანეთთან არ გვისაუბრია, მით უმეტეს აი ამ მოვლენების ფონზე, რომელიც ბოლო დღეებში ვითარდება, რასაც უწოდებენ თითქოს რომ აი კრიზისი დასრულდა. თქვენი აზრი მაინტერესებს ირაკლი, რა მოცემულობა გვაქვს დღეს აი ამ ხელმოწერების შემდეგ, ნაწილმა მოაწერა ოპოზიციის ნაწილმა მხოლოდ ხელი, თქვენი აზრი როგორია? გაღრმავდა თუ განიმუხტა კრიზისი დღეს? არსებობს თუ არა ადამიანი, ვისაც ჯერა რომ კრიზისი ამით დასრულდა. ძალიან მეეჭვება. როგორც ქართული ოცნების მხარდამჭერების მხარეს, ისე ოპოზიციის მხარდამჭერების მხარეს. ბატონ ხაზარაძესთან დაკავშირებით მინდა ერთი რამე ვთქვა. თვითონ თუ მაინც ჯერა საკუთარი არგუმენტების 1/3 მაინც და არის თუ არა მისი არგუმენტები საფუძვლიანი. ის რომ სულ სწრაფები ვართ ქართველები, სწრაფად გვინდა ყველაფერი და თურმე ეს ყოფილა პოსტჩეპჭური გადმონაშთი და ჩვენ საბჭოთა მენტალიტეტი, ну არ ვიცი, დემაგოგიასაც აქვს რაღაცა ზღვარი. მაგრამ ცოტა ხანი თავი დავარნებოთ ამ ყველაფერს, არ საუბრობ ნიშნის მოგებით. ანუ რას არიზიარებთ რას მამუკა ხაზარაძე? აი კონკრეტულად რას არიზიარებთ? ვიბრძოლებთ ამბობს? კი, ერთი თხოვნა მაქვს ეკა თქვენთან. თუ რაიმეს არასწორად საკუთარი ინტერპრეტაციით სუბიექტურად ვიტყვი, თქვენ თუნდაც შემისწორეთ და გამაჩერეთ, შემეკამათეთ. კი ბატონო, რაიმე განცხადების გაკეთებას აპირებს თუ არა, ზოგადად შეფასება ამ მოვლენების შეფასებასთან დაკავშირებით. დოკუმენტთან დაკავშირებით ცოტა ხანი არ ვისაუბრებ, მორალისგან სრულიად დაცლილი პროცესი ვნახეთ ჩვენ ხელმოწერის დროს. როდესაც ოპოზიციის ნაწილი შევიდა ხელი მოაწერა, ისე რომ ეს ყველაფერი გააკეთა მეორე ნაწილის ზურგს უკან. არ თქვა არაფერი წინასწარ რომ ისინი ამას აპირებდნენ. წინა დღეს ჩვენ შევიკრიბეთ ლეიბორისტების ოფისში და ვისაუბრეთ და მე რაღაც გარკვეული ინტუიციით ვიკითხე რომ არის თუ არა შანსი რომ ვინმე ხელი მოაწეროს იმას რაც უკვე დევს მაგიდაზე. დენიელსონის მეორე რაუნდის დოკუმენტი რომელიც ხელი მოეწერა. გარკვეული კორექტირებით. ყველამ თქვა რომ არა. ოღონდ ვინც თქვა რომ არა, ის გულწრფელად ამბობდა რომ არა, მაგრამ თურმე იყვნენ ადამიანები ვინც ანიქ არ მოვიდნენ და წინასწარ იცოდნენ რომ ხელმოწერას აპირებდნენ და ეს ყველაფერი დამალეს. როდესაც ერთად ვართ, პარტნიორები ვართ. ერთ მიზანს ვემსახურებით, ერთი მიზნისთვის ვიბრძვით და ვიღწვით. ანუ წინა დღეს ირაკლი თქვენ არ იცოდით რომ ჩვენ არ ვიცოდით თუ ესენი ხელმოწერას აპირებდნენ ამ დოკუმენტზე და ყველაზე არა, მოდი ვინც იქ ვიყავით შეკრებილები, იმათ არ ვიცოდით და ვინც არ მოვიდა, ანუ ხელმოწერები, იმათ იცოდნენ რომ ხელს აწერდნენ და მაგის გამოც არ მოვიდნენ. მაგრამ ჩვენ შეიძლება ინტუიციურად ხვდებოდით ახლა ამ საქმეში ჭიპი მოჭრილი გვაქვს და ვიცით რა არის, მაგრამ ცუდი რა არის კიდე ეცით აი მორალისგან გამოცლილი ვახსენე სიტყვა და ისევ დოკუმენტთან მიმართებაში არ ხმაურობ, პროცესთან მიმართებაში ხმაურობ ამ სიტყვას. როდესაც ამ ყველაფერს აკეთებენ, ხელს აწერენ და მერე დემაგოგიური არგუმენტებით იწყებენ საკუთარი საქციელის გამართლებას. მერე იწყებენ ნიკამელიასთან შესვლას და იმის კითხვას, რომ ჩვენ ეს ნაბიჯი რო გადავდგით, შენ რას ფიქრობდი და მანამდე გაგეკეთებინათ ეს? თვით რომ მანამდე უნდა მისულიყვნენ ნიკამელიას. როდესაც ნიკამელიას დღეს იფარებენ ფარად და მისი გამოშვების არგუმენტით ამართლებენ საკუთარ პოზიციას, რომ ამიტომ მოვაწერეთ ხელი, ამან ნიკამელიას ციხეში ხوار ჩავტოვებდით. აი ეს არის დემაგოგია იაფასიანი და ამას არ მივიღებ პირადად არასდროს. ისე როგორც დარწმუნებული ვარ, ნიკამელი არ მიიღებს ამას არასდროს. იმიტომ რომ ერთად გამოვიარეთ ეს ყველაფერი, ერთად გამოვცადეთ, ერთად ვიყავით ციხეში და გადასახედიდან სულ სხვანაირად ჩანს ეს ყველაფერი. კარგი. არ მინდა სიტყვა გამიგრძელდეს დიდ. კი, თქვით და მინდა რაღაც კითხვები აი ძალიან მარტივი რაღაც მინდა წაგიკითხოთ პირველი პუნქტი, რომელთანაც ყველაზე მეტი შენიშვნა მაქვს. ხო, ეს მე ვნახე თქვენ ამასთან დაკავშირებით, მე მგონი პოსტიც დაწერეთ, ხო? საინტერესოა, აი რა ამ შეთანხმების ხელმოწერიდან ერთ კვირის ვადაში რეაგირება მოახდინონ მხარეებმა პოლიტიზირებული მართსაჯულების აქმულ ორ საკითხზე. ორ საკითხზე ხაზგასმულია. ორი საკითხი რომელია? ნიკამელიას და გიორგი რულას. სხვა ხო არ იგულისხმება ალბათ. კი, რომლებიც თავისუფლებიან. შემისწორეთ, კი, რა თქმა უნდა, არა. ჯერ ვილაპარაკოთ იმაზე, როგორ თავისუფლებიან. ნიკამელია როგორ თავისუფლდება, მაგასაც დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ შინაარსს აქვს მნიშვნელობა. ორ საკითხზე და შემდეგ უკვე მოდის რომ რა გზით
ამინისტიის გზით ინიციირება მოახდინონ კანონის ამინისტიის შესახებ, რომელიც 2019 წლის 19-21 ივნისის პროტესტებთან დაკავშირებით ყველა დარღვევას და დაკავებას შეეხება. ყველა დარღვევას და დაკავებას შეეხება. ცოტა ხანი ახლა ჩემი შეფასება გვერდით გადავდოთ. გუშინ ვაშაძე გამოვიდა და ilaparaqa, რომ ესო ეხებაო სამ პოლიციელსო, არც ერთ დავალების გამცემს და ბრძანების გამცემსო. კი, ყველა იმეორებს ამას მამუკა ხაზარაძე. სამ პოლიციელს და არც ერთ დავალების გამცემსო. მოდი ცოტა ხანი ერთ წუთი ვილსაუბროთ იმაზე, რომ სად ჩანს, რომ სამ პოლიციელს ინდივიდუალური ამინისტრირების აქტი ანტიკონსტიტუციურია და ასეთი რამის გამოცემა არ ხდება. ამინისტრირება მოხდება მუხლების, ანუ თუ პოლიციელმა გადაცდომა ჩაიდინა იმ სამმა, ეს ავტომატურად შეეხება კიდეს 30-ას და 90-ას, რომელიც ასევე იყო ამ საქმეში გარეული. არა, კონკრეტული მუხლებით, რომლებიც არიან რომელთაც აქვს წარდგენილი სწორედ ამაზეა და სამზე ვრცელდება ეს აი ამაზე. იმ მუხლებით არაერთ ადამიანს უნდა წარედგინოს ბრალი, რომელიც ასევე შემჩნეული იყო დანაშაულის ხადენაში. არა აქვს და არც აღარასდროს აღარ იქნება თუ ესეთი მუხლებით იქნება ამინისტრია მიღებული და ჩვენ ვიცით რომ სამი ადამიანი კი არ იყო მარტო 30-იც იყო და 90-იც იყო, ვინც ძალადობდა რაღაც დაუნდობელი და სასტიკი მეთოდებით ხალხზე. ავტომატურად ეს გულისხმობს იმას, რომ ყველა თუ კი ვინმე შეიძლება მოვიაზროთ ამ ყველაფერში თავისუფლდება ამინისტრის აქტით. მოდით ახლა გადავიდეთ სხვა რამეზე. არა, ამბობენ რომ ყველა არ თავისუფლდება და თუმცა არ ვიცი კონკრეტულად რა და როგორ მოხდება. ვინც ამუხლების მოქმედების ქვეშ მოხდება, ყველა გათავისუფლდება. აბსოლუტურად ყველა. ხვალ ახალი გამომძიებელი ვინმე ობიექტური რო დაინიშნოს ამ საქმეზე, ის ბრალს ვეღარ წარუდგენს. ვერცეთ სხვა პოლიციელს პოტენციურად 19-21 ივნისის მოვლენებზე, იმიტომ რომ ეს მუხლები იქნება ამინისტრირებული. ანუ თქვენ ეს მიგაჩნიათ არასწორად. არასწორად. და მეორე, ყველაზე მეტად კიდე კობა კოშაძე აი მიყურებს ახლა აქ მახლავს მე ჩემი დაცვის წევრი, რომელიც დაპატიმრებული იყო 20 ივნისის საქმეზე. და რომელსაც იგივე მუხლით კი არ წარუდგენს ბრალი, როგორც ნენიკა მელია 225. იარაღი ჩაუგდეს. კაც, რომელიც მოდიოდა საკუთარი შვილის სასაფლაოდან და იარაღის ჩადებით დაიჭირეს. ამ მუხლებით თუ პოლიციელების ამინისტრირება მოხდება და ნიკამელიას ამინისტრირება მოხდება და ამ შემთხვევაში ჩემი ამინისტრირება ჩემს საქმეზე მინდა ვისაუბროთ ცოტა ხანი. იმ ადამიანმა რა დააშავა, რომელიც დღემდე ბრალდებულია. გირაოს ქვეშ არის და ამ ამინისტრიაში ვერ მოხდება. ხო ლოგიკურია ეს ყველაფერი. ანუ შეეხება ამინისტრია პოლიციელებს და არ შეეხება სხვას, რომელიც მეორე მხარეს იყო. იურიდიულ მხარეზე ვსაუბრობ და მორალური მხარეს ცოტა ხანი. სამართლოდ მიგაჩნიათ ირაკლი ეს ამისტია, მაგრამ მე ხა მაინტერესებს გამოსავალი რაში იყო და რაში კი მივალ მანდამდე ერთსაც დავამატებ. მე 5 წელი მომისაჯეს ამ საქმეზე, ზუსტად ამ საქმეზე 225 მუხლით, რა მუხლითაც ნიკამელიაზე ის ახლა საპატიმროში და შეწყალების მიუხედავად ეს საქმე გავასაჩივრე სააპელაციო სასამართლოში, იმიტომ რომ მინდა მივაღწიო გამომართლებელი განაჩენს, თუ ოდესმე პოლიტიკური წნეხი აღარ იქნება სასამართლოზე და ნამდვილად მივაღწევ ამას. დარწმუნებული ვარ, რომ პოლიტიკური წნეხი სასამართლოზე ადრე თუ გვიან მოიხსნება. ხვალ მოსამართლეს შეუძლია ამ ამინისტრიების კანონის მიხედვით ჩემი საჩივარი გადმომიგდოს უკან და მითხრას, რომ ამინისტრირებული მუხლებია ეს და რატო უნდა განვიხილო. და დავრჩები ასამართლები, მსჯავრდებული და გიორგი ვაშაძის ხუშტურების გამო რომ პარლამენტში შესვლა უნდა და ამაზე ხელმოწერით, უნდა ვიარო წელიწადში ორჯერ მაინც და ცნობები უნდა ვიღონ ასამართლები ვარ თუ არა. ეს გიორგი ვაშაძის ხუშტურებია, როგორც პირობითად ვიძახი, რა თქმა უნდა, მარტო გიორგი ვაშაძე არ არის, მაგრამ გიორგი ვაშაძის მხრიდან უბრალოდ ყოველგვარს გვარს გადასული ის არის რიტორიკა ამ არგუმენტების თუ დემაგოგიის თვალსაზრისით და მაგიტო ვახსენებთ, რომ ეხლა რამე განსაკუთრებული მიმართთან მიმართებაში არ აქვს. სრულად უსამართლოა ის, რაც მათ გააკეთეს. ამ პირველ პუნქტთან მიმართებაში. კი, მაგრამ მათი არგუმენტები იგივე გიორგი ვაშაძეს ირაკლი არის ის, რომ არ იყო მეტი გამოსავალი, ეს იყო მაქსიმუმი, რისი მიღწევაც შეგვეძლო. რაში იყო გამოსავალი? აბა ირაკლი, თქვენ რაში? ჩემი ძლიერი მხარე არ არის უცხოელებთან ურთიერთობა, არასდროს არ ყოფილა და არ არის. სხვა ტიპის ენაზე არის საუბარი, მათთან საჭირო უცხო ენას არ გულისხმობ, ამ შემთხვევაში სხვა ტიპის ენას გულისხმობ და ამ საკითხში გიგაბოკერიაზე მეტი მწოდნე დღეს თუ ვინოზე ვართ ოპოზიციურ მაგიდასთან არავინ არ არის. თავს ნუ გამოიდებს ნუ რავინ რომ რაღაცა მონოპოლია გააკეთეს უცხოელებთან ურთიერთობის ან განსაკუთრებული რაღაცა ისინი უნარჩვევები გააჩნიათ უცხოელებთან ურთიერთობის. არ არის ესე. ჩვენ სანამ ვიყავით ერთიანი, სანამ ვიყავით სწორხაზოვნები, მანამდე ხელისუფლება მიყენებული ყავდა კუთხეში და დასავლეთისგანაც მოდიოდა შესაბამისი და ადეკვატური წნეხი ხელისუფლებაზე. როგორც კი ჩვენი ერთობის ხარჯზე ზოგიერთმა ხელისმოწერმა საკუთარ თავს დაადო ზეითუნის ზეთის ფასი და მე პირველი მოსახვევში ეგრევე მიგვატოვა, აი მან მიზანი გაქრა უკვე. და ამაზე ვარ გულგატეხილი, იმიტომ რომ ოპოზიცია შეიძლება ითქვას, რომ დაშლილია ოპოზიციური ერთობა. ახალი რეალობა, დობას უკვე სერიოზული საფუძველი, სერიოზულად შეეყა საფუძველი და ბუნებრივია გარკვეული სახის გადაჯგუფება მოგვიწევს. იმიტომ რომ მე მაგალითად იმ ადამიანებთან ერთად
ფრონტის წინახაზე ყოფნის არანაირი სრული არ მაქვს, ვისთანაც დობა არ მექნება. არა, გაგვთ თვლით რომ მათ ოცნების თამაში ითამაშეს თუ უნებლიეთ მოხდა ასე გამოუცდელობით თუ აი რა. არ მინდა არავის რაღაც შეურაცხყოფა მივაყენო რა. ვიღაცას ჰქონდა თავისი პრაგმატული მოსაზრება. რესპუბლიკელები პირველი დღიდან ამბობდნენ რომ პარლამენტ შესვლას მხარს უჭერდნენ და მათ ამ იმას პატივს სცემდნენ. ისევ როგორც სალომე სამადაშვილი პირველი დღიდან ამბობდა რომ არ შეიძლება ბოიკოტის გამოცხადება და პარლამენტში უნდა შევიდეთ. ასევე მას პატივს სცემ ის პოზიციას, მაგრამ კბილებით რო გვეჭირა ვიღაცეები ბრჭყალებში მთელი ამ 5 თუ 6 თვის განმავლობაში და არ შეხვიდეთ, იმიტომ რომ ცუდია ეს, არ შეხვიდეთ, იმიტომ რომ ვაშაძეც, ლელოც ვიღაცეებიც ახლა ლელოზე რატომ აქვს რაღაც გარკვეული ის რომ ერთი თვის წინ საქვეყნო კამპანია ჩაატარეს, ხელმოწერებს აგროვებდნენ ვადამდელი არჩევნების მოთხოვნით. იმ ხალხმა ვინც ხელი მოუწერა, მარტივი კითხვა დაუსვა საკუთარ თავს. ვადამდელი არჩევნებს მივახციეთ? მივახციეთ ვადამდელი არჩევნებს? ანუ თქვენ ის რაც წერია აი ამ დოკუმენტში, რომ თუ 53%-ზე ნაკლებს აიღებს ქართული ოცნება, დაინიშნოს ვადამდელი არჩევნები, ეს არარეალურად მიგაჩნიათ, რატომ მიგაჩნიათ არარეალურად? ოპოზიცია ერთიანია. გამაკრიტიკე, გამაჩერე თუ რამე არა, მე ამიტომ კონტრარგუმენტებს დოკუმენტს ჯერ მელანი შეშრობილი არ აქვს და უკვე გამოვიდნენ ქართული ოცნების წარმომადგენლები და სულ სხვა ინტერპრეტაციით თავაზობენ ამ ყველაფერს. ხო ესია? ევროპელები ამბობენ, რომ ჩვენ დაუწევთ ამას ყველაფერს მონიტორინგს. თავაზობენ ამ ყველაფერს და თქვენ წარმოგიდგენიათ რომ 53% მე ხო ვარ ვლაპარაკობ ხომ მსგავსი რამე არ მithქვავს რომ რატომ 45 არა, ან რატომ 41 არა, იმიტომ რომ როდესაც მოლაპარაკების მაგიდაზე არ ვზივარ, მე ვერ ვისაუბრებ იმაზე, რამდენად შესაძლებელი იყო 43-ის თუ 45-ის მიღწევა. მაგრამ ვინც იჯდა ისინი ამას ამბობენ. დანარჩენებიც ხომ ბიზნეს ხვები, რომლებიც ამბობდნენ, რომ შესაძლებელი იყო მიღწევა. ნაციონალურ მოძრაობა ამბობდა, ბოკერია ამბობდა, ხვები ამბობდნენ, შალვა ანთილაშვილი ამბობდა, რომ შესაძლებელია თუ ჩვენ ერთობა შევინარჩუნებთ და გაუძლებთ კიდევ გარკვეული დროის განმავლობაში, მიღწევადია ეს ყველაფერი. და ხომ ვიცით რომ ივანიშვილის შარშენ არ ჩემი და უგულავოს გამოშვება და რატომ არ აი მაშინ თუ მიღწევადი იყო ამ ხალხმა ვერ დაინახა რომ შეიძლებოდა მეტის მიღწევა თუ აი რატო გადაწყვიტეს რომ ხელი მოეწერა აი რა არის თქვენი მოსაზრება არიან ადამიანები რომლებიც ან იღლებიან ან აღარ აქვთ გრძელვადიან ბრძოლაში ყოფნის საკმარისი რესურსი ან მიაღწიეს მათ მაქსიმუმს რომ პარლამენტში მოხვდნენ ცხოვრებაში ვერ წარმოიდგენდნენ ესეთებიც არიან და რატომაც არა რატომ უნდა გაუშვან ხელიდან ეს ყველაფერი მაგრამ მე მარტივ კითხავს ვსვამ თავიდანვე გააკეთებინათ ეს ყველაფერი ჩვენ ხარჯზე რატო აკეთებდნენ ამას ჩვენ ყველანი ერთად ოპოზიციურ მაგიდასთან ვდომი ამდენი ადამიანი მასოკისტით ჭირდებოდით 10 თვე რო ვიჯექი მე ციხეში პირობითად კობაკოშაძე რო 9 თვეში და ბაჩუთამლიანი რო 9 თვეში და ამ ადამიანებს რას ვეუბნებით პირობითად როდესაც ამ მინისტრების შემთხვევაში ყველა განულდება ეხა არ არის უკეთესი ვითარება ვიდრე იყო 6 თვის მოდით ესე ვთქვათ რურუა გამოვა სამშაბათს პრეზიდენტმაც განაცხადა რომ სამშაბათს შეიწყალებს რურუას 27 აპრილს 26-დან 30 აპრილის ვადაშიო თალაკვაძემ განაცხადა მოხდება ამნისტიის კანონის ინიცირება და უმოკლეს ვადაში მოხდება მიღება და შესაბამისად ნიკამელიაც დატოვებს საპატიმროს, ანუ ნაციონალური მოძრაობის ყველაზე რა რის ხარჯზე? აი ეს მაინტერესებს, რის ხარჯზე? ნიკამელიას თავისუფლებას დომებოდა. თან არჩევნების შანსი გაგიჩნდათ, ვადამდელი არჩევნების შანსი გაგიჩნდათ ხალხო. თეორიული სააკაშვილმაც თქვა და მეც ასე ვფიქრობ, თვითმმართველობის არჩევნებს თუ ასე მაღალ ნიშნულზე აიყვანთ, ხალხი ხო უფრო მივა, აი რატომ გგონიათ, რომ ეს არ არის შანსი? ნიკამელიას თავისუფლებას დომებოდა. გირაოს ან თვითონ გადაიხდით და აი ჩვენ ყველანი ერთად შევთანხმდებოდით ამ ყველაფერს ჩვენ გადავიხდით. მაგრამ ნიკამელიას თავისუფლება თუ გაგვიცვალეს მინიმუმ პლებისციტში და არა პლებისციტში და არა ვადამდელ არჩევნებში. თუნდაც პლებისციტში თუ გაგვიცვალეს, მაშინ მოდი ეს ყველაფერი უკან გადავახვიოთ. გადავიხდით იმ გირაოს. ნიკამ რო გაგულამძღოს მიუხედავად მაგისა ჩვენ გადავიხდით ამ გირაოს და პლებისციტი დაგვიდონ ამის ყველაფრის სანაცვლოდ. არიან თანახმამაზე? დღეს აღარ იქნებიან, იმიტომ რომ გუშინ მთელი მოაწერეს იქ სალომე ზურაბიშვილი და დითირამები და რაღაცა ისინი იმღერეს. არ ხდება ესე გრძელვადიანი და ძალიან მძიმე პროცესის წარმოება, მეტყვით ადამიანებთან გაძლებაზეა ყველაფერი, მე მესმის რა, ანუ ვერ გაუძლეს. ვის წნეხს ვერ გაუძლეს? მოდი თქვა, ევროპელების წნეხს, რომლებიც ამბობდნენ ირაკლი, მოდი გავიხსენოთ მათი განცხადებები, რომლებიც დახმარებების პირობითობაზე საუბრობდნენ, რომლებიც ამბობდნენ, რომ ეს კრიზისი უნდა დასრულდეს, რომ ოპოზიცია უნდა შევიდეს. ცუდი იყო დანიელსონის დოკუმენტი, არ მოეწონა ოპოზიციას, შემდეგ უკვე დაიდო უკეთესი დოკუმენტი და აი ის ნაწილი, ვინც ხელი მოაწერა, ამბობს, რომ ამაზე უკეთესი არ იქნებოდა. აი რატომ არ უნდა დავუჯეროთ მათ? საკუთარი ქმედების გასამართლებლად, რა თქმა უნდა, ამას იტყვიან.
დღეს უკვე ამბობენ, აი ყოველად წარმოუდგენელი იყო ჩემთვის, რომ აბა ნიკა მელიას ციხეში ხوار ჩავტოვებდით, ხელი უნდა მოგვეწერა და უკაცრავად და ნაციონალურ მოძრაობაზე უკეთესად ამათ რა იციან ნიკა მელიას გამოყვანილ საშუალება რა იყო, რა მაშინ ისინი რატო არ აწერიან ხელს, ხო? ანუ პრაგმატული მოსაზრებიდან გამომდინარე. მოუწოდა ხელი ნიკა მოუწოდა თავის თანაპარტიელებს. რა მოუწოდა? ნიკა მელიას როგორც კი უპირობოდ როგორც კი დატოვებსო. და დღეს ნიკა მელია უპირობოდ ვერ ტოვებს საპატიმროს. პრობლემა მაგაშია. მამუკა ხაზარაძე მიცით რა თქვა, წეღან არ ვიცი თქვენ მოუსწარით თუ არა. ხაზარაძე ამბობდა, რომ თუ არ იქნება ამ ამნისტიის პროექტზე თანხმობა 20 ივნისის დაზარალებულების, მაგ შემთხვევაში მაშინ ამის ინიცირება არ მოხდებაო. და შემდეგ რაღაც ახალ ვერსიას ვიტყვით. ეს გამოვიდნენ ლოს წარმომადგენლები და რაღაც ასევე იაფასიანი დემაგოგია, რომ ჩვენ 20 ივნისის ამ ტიპის ამნისტიას რომ პოლიციელებს შეეხოს და ბრძანების გამწევს, თამაზ თანახმა არა ვართო და რაც მე წავიკითხე ამ დოკუმენტის მიხედვით, ხვალ ყოველგვარი ლელოსხმების გარეშე ქართული ოცნება 76 ხმით მიიღებს ამნისტიის კანონს და გამოვა და იტყვის, რომ პოლიტიკურ შეთანხმებაზე თქვენ ხელი გაქვთ მოწერილი და ეხლა რა საპროტესტო. რა უშლიდათ ხელს ქართულ ოცნებას, რა უშლიდა ხელს, რომ აი ეს კანონი არ მიეღო ხელმოწერა ჭირდებოდათ. თანხმობა და ხელმოწერა ჭირდებოდათ ეგრეთ წოდებული ოპოზიციის წარმომადგენლების, რომელიც მიიღეს და რის ფასად რა გამოვიდა ეხლა არ მინდა რაღაცა იაფასიანი იმად გამომივიდეს რომ მაკოგომურის რაღაცა პოსტით წაიკითხეთ ან იმას თვალებში ჩახედეთ ან ისეკენი და ასეკენი მაგრამ იცი რა გრძელვადიან თამაში ესეთი სულ სწრაფობა კი არა სულ მოკლეობა უკაცრავად არაფერი კარგის მომტანი არ არის ვიღაცებს მეტნაკლებად ჭიბი გვაქვს მოჭრილი და ეხლა ნიშნის მოგებით არ ვიძახი ვიღაცა გუშინ შემოვიდა ამ პროცესში და პოლიტიკა ბიზნესი არ არის რა მარტივად რომ თქვა სულ სხვა მიდგომები ჭირდება სხვა გამოძლეობა ჭირდება 15 წელია ყოველ წელს წისქვილის სხვა ტრიალებს ჩემ თავზე მაგრამ არ წუწუნებ ამაზე და იცით რა გამახსენდა კიდევ თქვენ რომ თქვით რომ ისინიო მათ არ თქვეს რომ ხელს აწერდნენო წინა დღეს მე როგორც მახსოვს ოფიციალურად გააკეთეს მათ განცხადება როდესაც დასრულდა შეხვედრა მაშინაც თქვეს რომ ეს არის უკეთესი დოკუმენტი და მას ხელს მოაწერენ ასე რომ თქვენთვის ეს უცნობი და ახალი არ უნდა ლეიბორისტების ოფისში როდესაც შევიკრებეთ იქ არ მოვიდნენ რამდენიმე წარმომადგენელი ვინც ხელს აწერდა ამ ყველაფერს არ თქვეს არაფერი ამას რომ აპირებდნენ მეორე დღეს შეხვედრის დროს უკვე გააკეთეს გარკვეული რაღაცა მინიშნებები და განცხადებები მაგრამ ერთგვარი კასტა ჩამოაყალიბეს ეგრეთ წოდებული და ამაზე ძალიან ბევრი გვისაუბრია ამ სტუდიაში ზოგან ბარიერ გადაულახულების და ბარიერ გადაულახავების ძალიან კარგად ვიცი მე ნახევარსუსი ლაპარაკობს ვის რამდენი ხმა ამოუყარეს ან გაუბათილეს სრულიად არასამართლიანად და ეს ბარიერ გადაულახულები და გადაულახავები იცით რა ხალხი ყველას გვიკეთია სინამდვილეში ყველანი ერთ ქვაბში ეგ კრიტერიუმი არ არის ჩვენ ამ ყველაფრით ერთხელ და სამუდამოდ ძალიან ცუდი რაღაცა გავაკეთეთ ვაღიარეთ რომ ამ ქვეყანაში არჩევნებს ფასი არ აქვს ესეთი განცდა გაქვთ ახლა თქვენ ძალიან უსამართლობის განცდა მაქვს პესიმისტურად ხართ განწყობილი შემიბრალია თითოეული ჩვენთანგანი ზბრალია ვინც იმ ოპოზიციურ მაგიდაზე ვისხედით რომ ეგრეთ წოდებული ერთობის შენარჩუნების მიზნით დიდი ხანი თვალი ხუჭეთ რაღაცეებს გასაგებია კარგით მადლობა დიდი მადლობა დიდი მადლობა თქვენ ირაკლი ოქრუაშვილს მადლობა ვემშვიდობები რეკლამის დროა გადაცემაში რეკლამის შემდეგ უკვე დავბრუნდებით ელენე ხოშტარიასთან ერთად დროას ლიდერი ელენე ხოშტარია მას თან საინტერესოა რა თქმა უნდა რა სიტყვის ის ამნისტიაზე ნიკა მელიას გათავისუფლებაზე და ყველა იმ თემაზე რომელიც დაგროვდა აი ამ დღეების განმავლობაში დაგველოდეთ რეკლამა მალე გაიგეს